საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე მორგებული საქსტატის განახლებული ვებ-გვერდის პრეზენტაცია გამართა. პროექტის ფარგლებში განხორციელდა საქსტატის ვებ-გვერდის ადაპტირება უსინათლო და მცირე მხედველ პირებზე. ეს სიახლე გაეროს განვითარების პროგრამისა და შვედეთის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტის საქსტატის ინფრასტრუქტურის გაძლიერება და შესაძლებლობების განვითარება ფარგლებში განხორციელდა. რა შეიცვალა კონკრეტულად საქსტატის ვებ-გვერდზე, ამის გარკვევას ჩვენ სტუმართან ერთად შევეცდებით. საქსტატის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე ლია ძებისაური გვერდდება. უღრმესი მადლობა მოგზანებისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ქართველი პირველ რიგში დეტალურად რომ გვიამბოთ, რა შეიცვალა საქსტატის ვებ-გვერდზე, როგორ მოხდა მისი მორგება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე? კი ბატონო, პირველ რიგში ალბათ აღსანიშნავია ის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების სრული ჩართვა და მათი სრულყოფილი ჩართვა საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კონვენციაში მონაწილე სახელმწიფოების ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი. რა თქმა უნდა, ამ კონვენციაში გაწევრიანებულია საქართველოც, ჩვენ გვაქვს მიღებული კანონიც შეშემოპირთა უფლებების შესახებ. და ამ პროგრამის ფარგლებში, კანონის ფარგლებში და კონვენციის ფარგლებში, რა თქმა უნდა, ყველა უწყებას აქვს ვალდებულებაც, რომ მოახდინოს თავისი საქმიანობის წარმართვა იმ მიმართულებით, რომ შესაძლებელი იყოს ამ კატეგორიის პირების მაქსიმალური ჩართვა საზოგადოებრივ ცხოვრებაში. გამნაკლისი არ არის არც საქსტატი, ჩვენ, როგორც თქვენ აღნიშნეთ უკვე, გაეროს განვითარების პროგრამის და შვედეთის მთავრობის ხელშეწყობით განახორციელეთ პროექტი და ამ პროექტის ფარგლებში მოახდინეთ ჩვენი ვებ-გვერდის სრული ადაპტირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე. იგი მოიცავს არა მხოლოდ, ვთქვათ, მხედულობის პრობლემის მქონე პირებისთვის ადაპტირებას, არამედ სმენის პრობლემის მქონე პირებისთვის საქსტატის ადაპტირებას და მოიცავს რამდენიმე ფუნქციონალს. მაგალითად, პირველი და ყველაზე გავრცელებული, რომელიც აქვს არა მხოლოდ საქსტატს, არამედ საქართველოსში მოქმედ სახელმწიფო უწყებებს და უცხოეთის ქვეყნების სტატისტიკის სამსახურებს, ეს არის შრიფტის გაზრდა დაპატარება, რომელიც ჩვენ შემთხვევაში ორჯერ ადიდებს ვებ-გვერდზე არსებულ ტექსტს. გარდა ამისა არის კონტრასტის ფუნქცია, ვთქვათ, შავ ფონზე თეთრი წარწერების არსებობა. და მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არ არის ძალიან გავრცელებული სახელმწიფო უწყებებში, ეს არის აუდიო გახმოვანება, რომელიც სწორედ განკუთვნილია სმენადაქვეითებულთათვის და ეს გახმოვანება არის არა მხოლოდ ქართულ ენაზე, არამედ ინგლისურ ენაზეც და ეს ორინოვანი გახმოვანების ფუნქცია საქართველოში არ ხვდება არცერთ სახელმწიფო უწყებაში და რა თქმა უნდა, საერთოდ გახმოვანების ფუნქცია არ აქვს მსოფლიოს არცერთ სტატისტიკის სამსახურს. მაინც დავაკონკრეტებ, თქვენ თქვით, რომ სრულად არის ადაპტირებული, ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი სახის ინფორმაცია ამ ადამიანებისთვის იქნება ხელმისაწვდომი იმ საჭიროებ ვიდან გამომდინარე, რაც მათ აქვთ. ნებისმიერ სახის ინფორმაცია, მათ შორის მონაცემებით, ანუ რიცხვების წაკითხვასაც ახდენს ეს პროგრამა. სხვათა შორის უნდა აღინიშნოს, რომ ამ პროგრამის შექმნაში, ან ამ პროექტის განხორციელებაში ჩართული იყვნენ თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებმაც შექმნეს ეს სინთეზატორი გახმოვანებას, რაც უზრუნველყოფს. ამ გახმოვანებით ჩვენ მოვიცავით არა მხოლოდ საქართველოში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დიდი უმრავლესობა, არამედ საშუალება ექნებათ საზღვარგარეთ, ანუ არაქართულენოვან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, რომ გაეცნონ საქსტატის სიახლეებს, გაეცნონ მის სერვისებს, ახალ პროდუქტებს და ასე შემდეგ. თქვენ ახსენეთ ვალდებულება. გარდა ვალდებულებისა, რამდენად მნიშვნელოვანია და რატომ არის მნიშვნელოვანი ამ სიახლის დანერგვა და ასევე ახსენეთ, რომ თავად შემოპირები იყვნენ ამ ყველაფერში ჩართული. თუ ჩატარდა გარკვეული ტიპის კვლევა, კონკრეტულად რა საჭიროებები ჰქონდათ მათ და თუ იყო მათი მხრიდან მოთხოვნა, ვთქვათ, ამ ტიპის მონაცემებზე და ამანაც ხომ არ განაპირობა ამ სიახლის დანერგვა? კონკრეტულად ამ კატეგორიის მომხმარებლების კვლევა არ ჩატარებულა, მაგრამ საქსტატი სისტემატურად ატარებს, ანუ ჩვენს ვებ-გვერდზე განთავსებულია გამოკვლევის კითხვარი, სადაც რომელიც შევსება შეუძლია აბსოლუტურად ყველა მომხმარებელს, რა თქმა უნდა, ამ ეტაპამდე შესაძლებელი იყო მხოლოდ ჩვეულებრივი კატეგორიის მომხმარებლებისთვის მისი შევსება და სადაც ფიქსირდებოდა მათი საჭიროებები, მოთხოვნები სტატისტიკური ინფორმაციის მიმართ. გარდა ამისა, ორ წელიწადში ერთხელ ჩვენ ვატარებთ დეტალურ გამოკვლევას სხვადასხვა კატეგორიის მომხმარებლების, სადაც რა თქმა უნდა ვიკვლევთ მათ საჭიროებებს, არსებულ ინფორმაციაზე, სერვისებზე და ასე შემდეგ. გამოკვლევის გარდა ჩვენ ასევე ძალიან ხშირი კონტაქტი და კომუნიკაცია გვაქვს მომხმარებლებთან, სწორედ ამ პროექტის ფარგლებში ვატარებთ რამდენიმე ფოკუს ჯგუფთან.
შეხვედრებს, ეს იყო მედია, სახელმწიფო უწყებები, ასევე აკადემიური პერსონალი და თვითმმართველი ორგანიზაციები, რომელთა წარმომადგენლები წარმომადგენლებთან შეხვედრის დროს ჩვენ სწორედ ამ საჭიროებებზე გვქონდა საუბარი, ვაცნობდით ჩვენს ახალ პროდუქტებს, ახალ სერვისებს, თუ რა ინფორმაცია აქვს საქსტატს საიტზე გამოქვეყნებული, მათგან ვიღებდით ინფორმაციას მათი საჭიროებების შესახებ და რა თქმა უნდა ყოველთვის ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში მათგან მიღებული საჭიროებების მიხედვით ახალ მიზნებს და ახალ ამოცანებს ვისახავთ მომავალი მოქმედების პერიოდში. და რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიახლე, რატომ ფიქრობთ, რომ ამას აქვს რაღაცა განსაკუთრებული მნიშვნელობა და ასევე საინტერესოა, როგორ ფიქრობთ, გაზრდის თუ არა საქსტატის მომხმარებელთა რაოდენობას უკვე ამ სიახლის დანერგვის შემდეგ? რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კატეგორია. თუნდაც სოციალური მიმართულებით მათ უნდა იგრძნონ თავი საზოგადოების სრულფასოვან წევრებად. გარდა იმისა, რომ ჩვენ ნებისმიერ სხვა კატეგორიის მომხმარებლის წრეს ვაფართოებთ სისტემატიურად, ახალი პროდუქტების შექმნით, ახალი სერვისების ამოქმედებით, ინოვაციური პროდუქტების დანერგვით, რა თქმა უნდა, ჩვენი ერთ-ერთი მიზანი იყო და ეს განსაზღვრული იყო ასევე საქართველოს ოფიციალური სტატისტიკის ეროვნული სისტემის განვითარების სტრატეგიით, რომელიც მოიცავდა 2020-2024 წლებს. სტრატეგიით განსაზღვრული ეს აქტივობა ხელშეუწყობს ამ კატეგორიის მომხმარებლების აქტიურ ჩართვას საზოგადოებრივ ცხოვრებაში. როგორც მოგეხსენებათ, ზოგადად სტატისტიკის გარეშე წარმოუდგენელია დღევანდელ ციფრულ ეპოქაში უკვე რაღაცის დაგეგმა, მომავალი საქმიანობის განვითარება, ასე რომ მათი ხელმისაწვდომობა და მათი აქტიური ჩართვა, ანუ ვებ-უზრუნველყოფა მათი, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მათ მიერ კიცებულებებზე დაფუძნებული გადაწყვეტილებების მისაღებად, როგორც ინდივიდუალურ დონეზე, ისე ბიზნეს კუთხით. ამიტომ იმის გამო, რომ იმისათვის, რომ ამ კატეგორიის მოსახლეობამ იგრძნოს თავი საზოგადოების სრულყოფილ წევრებად, მნიშვნელოვანია, რომ სტატისტიკამაც გადადგას ეს ნაბიჯი და ჩვენ გუშინ ქონდა ამ პროდუქტის პრეზენტაციაზეც აღნიშნე, რომ ზოგადად ადამიანს აქვს შეზღუდული შესაძლებლობები, შეზღუდული არის მხოლოდ გარემო პირობები. ამიტომ საქსტატმა მოახერხა ის, რომ ეს პირობები შეეცვალა და თავისი მნიშვნელოვანი პროდუქტი და მნიშვნელოვანი საშუალება ინფორმაციის გავრცელების, როგორიც არის ვებ-გვერდი, ადაპტირებული გაეხადა, სრულად ადაპტირებული ამ კატეგორიის მომხმარებლებზე. და კიდევ ერთი, რაც მნიშვნელოვანია და უნდა აღინიშნოს, ჩვენ ძირითადად თემატური ვიდეორგოლების და მეთოდოლოგიური ვიდეორგოლების ადაპტირება მოახდინეთ ასევე და მისი თარგმნა ხდება სურდო თარჯიმის გამოყენებით, ანუ ჟესტების ენის გამოყენებით. ეს კიდევ უფრო სხვა კატეგორიის მომხმარებელს მოიცავს, ამიტომ ფართოვდება უფრო და უფრო საქსტატის ინფორმაციის მომხმარებელთა წრე. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო სიახლისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი სტუმარი გახლდათ ლია ძებისაური, საქსტატის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე. საუბრობდით საქსტატის ვებ-გვერდზე, რომელიც უკვე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე არის მორგებული. ერთმანეთს რეკლამის შემდეგ შევხვდებით.